კარგად. ხო. როგორ გამოვიყო? ეს ჩემ გზია დაყერებული. მაქსიმუს. ხან ბალეტი დავიწყე და ხან ის და ხან ეს მაგარი მსმელები არიან. თუ ჯერ აუყირავდა კამერა და 8-ჯერ დამაწყებინა თავიდან. მოგესალმებით ჩვენო YouTube-ის მაყურებლებო. დღეს ვართ პალმარის სანაპიროზე, სერფინგის გაკვეთილი გქონდა და დღეს გვინდა მოგიყვეთ სერფინგის შესახებ და დაფაუნა ვორჩიოთ ერთად დღეს ჩემთვის, იმიტომ რომ შემდეგ ლეველზე გადავედი, დღეს და მსუბუქი დაფით ვისერფინგე და დროა რო ვიყიდო უკვე დაფა. ასევე მოგიყვებით თუ პანამაში ცხოვრების განმავლობაში რამხელა პროგრესი განვიცადეთ, რა მითამაშა ძალიან დიდი როლი ამ განვითარებისთვის. და ხო, წავიდით ახლა სანაპიროზე და მოგიყვებით ამ ყველაფრის შესახებ. სანამ სანაპიროზე ჩავალთ, რა თქმა უნდა, მე და გუგა უნდა ვჭამოთ. თან გუგა ახლა მოშიებული. ესე არ გეგმავდით, მოგვისწრო უბრალოდ. სერფინგიდან დაბრუნდა, მე და მაქსიმუსი ველოდებოდით. მაგრატში ძალიან. და ეს არის სიბასი, რომელიც წყნარ ოკეანეში არის, ჩვენს წინ დაჭერილი და თან რაღაც ჯანსაღად გამოგვივა ჭამა. შენიშნავი ცდილებები რა არის ამ სერფინგზე, აბა მოგვიყევი. მე სერფინგი. მე ხო სერფინგი ვცადე პირველად, როცა ახალი ჩამოსულები ვიყავით და ძალიან მაინტერესებდა, ალბათ როგორც ყველას ჩვენთვის ეგზოტიკა სერფინგი და შეიძლება რომ მომეცა იგივე წავედი და საერთოდ უბრალოდ მაშინ სიგარეტს ვეწეოდი, რავი, ალკოჰოლს ვსვავდი, ბევრი მავნეჩვევა მქონდა და რო ვცადე, იმდენად რთული აღმოჩნდა, რომ მალევე რო ვერ ვიკაიფე, შევეშვი და მაგრამ მაგ პერიოდში თითქმის თავიდანვე 3 წლის ხო, თითქმის ეგრევე პადელი აღმოვაჩინეთ, რამაც ჩემ ცხოვრებაში ძალიან დიდი როლი ითამაშა, იმიტომ რომ პადელი იყო რაღაცა დასაწყისი ისევ ჩემი სპორტში დაბრუნებისთვის. პადელი აღმოჩნდა ისეთი სპორტი, სადაც ძალიან მარტივად დავიწყე თამაში და სიამოვნების მიღება თითქმის ეგრევე დავიწყე პირველივე თამაშიდან, იმიტომ რომ გამომდიოდა. თან გარდა იმისა, რომ თვითონ სპორტია, კომფორტული შედარებით, თვითონ პანამასიტიში ალბათ ერთი კვირაც რო გაჩერდეთ, მოგინდებათ რომ პადელი ითამაშოთ, იმიტომ რომ ყველგან პადელი სპორტები, პატარა უბანში შეიძლება იყოს 10-15 სპორტი და რაღაც საზოგადოებები იკრიბება რა, იმ პადელზე რომ მიდიხარ, ოჯახები არიან, მეგობრები და მეგობრული სპორტია, 2-2-ზე სათამაშო. ერთ-ერთზე შეიძლება, მაგრამ ძირითადად 2-2-ზე თამაშობენ და პარასპორტ და შაბათს სამოყვარულო და საერთოდ ადგილი არ არის, ანუ სავსე, აზრი არა. კლუბის და დალევის ნაცვლად მიდიან პადელის სათამაშოდ და ეგრე დაგვაინტერესა რა ხალხი რო დავინახეთ. ხო, იმიტომ რომ იმდენად მარტივი სპორტია და იმდენად კარგი ვარჯიში გამოდის, საერთოდ ყველასთვის არის. საერთოდ ნებისმიერი როგორი არასპორტელის არ უნდა იყოს ადამიანი, მოეწონება და თან ძალიან კარგი ვარჯიში გამოუვა და ჩვენ მესამე წელია თამაშობთ და არ გვეზრდება და არც მოგვეზრდება არასდროს, იმიტომ რომ ძალიან კარგი სპორტია. ეხლა შენ სერფინგიდან გადახვედი პადელზე. ხო, სერფინგი გითხარი რა ხდება. სერფინგი ჯერჯერობით ჩემი არ არის. ჩემ 20 კილოს უკან რო დავიკლებ, მე შეიძლება კიდევ წადა, იმიტომ რომ არ ვგრძნობ მსუბუქად თავს და რაღაც ნელი ვარ ძალიან და ამიტომ მოკლედ მე ვიცურავებ ესე შევთანხმდით მე და გუგა და რა ხდება სერფინგზე? რა შეხება სერფინგს? დღეს ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ბორტი შევცვალე, დაფა მსუბუქი დაფით ვისერფინგე პირველად დღეს და პირველივე ტალღაზე დაემთხვა რომ კაი დიდი ტალღა იყო და დავდექი და ბოლომდე ვიარე და მარტივად უხვევ უფრო და ბევრად იცეონებას იღებ პატარა დაფით, იმიტომ რომ ბევრად მარტივია მანევრირება. შემდეგ ლეველზე გადავედი და ძალიან გამიხარდა და გამომივიდა დიდ დაფაზე ბევრად მარტივად ინარჩუნებ ბალანსს და არ გადაყირავდები, მაგრამ პატარა უფრო ისეთი არის. ხო, რა, პატარა, ხო, ყველა პონჩი უნდა შეცვალო დაფა და გამომივიდა და ძალიან ბედნიერი ვარ და დღეს ავარჩევთ დაფას
რომელსაც ვიყიდი, არის ესეთი მაღაზია, სადაც მიდიხარ, არჩევ დაფას, ამ დაფას ქირაობ, მოგაქ და თუ მოგეწონება ეგეთივეს მე ახალს ყიდულობ. რა მაგარია რა, ანუ რაღაც ის არ გამოვა, რომ იყიდე და არ გამოგება. ხო, კორონადოში რა მაღაზია. ერთად გავივით. ეხლა შევჭამოთ თან, თორე ხო. აქ ეხლა წვიმის სეზონი არის და გაგვიმართლა რომ კაი ამინდია და ჯობს მალე ჩავიდეთ სანაპიროზე. როგორც ხედავთ, ძირითადად ამ სანაპიროზე პანამელები არიან, ეს არ არის ტურისტული ადგილი. Sí. No agresivo. აი, იქით არის ორი პიზა. Sí. მოდი. აქ წამო. მოდი. სხვათა შორის გუგა ნამდვილად აქ რა ვიცი 180 გრადუსით უფრო მეტად დაუბრუნდა თავის თავს, სპორტს, თავის რუტინაზე თვითონ მოგიყვებათ, მაგრამ მე ვერ ვიტყვი, რომ პანამაში ჩემი ცხოვრება უფრო აქტიური გახდა და უფრო სპორტული, იმიტომ რომ ძალიან ცხელა გარეთ, მიუხედავად იმისა, რომ სიცივეც არ მიყვარს, არც სულ ზაფხულის კლიმატი არ აღმოჩნდა ჩემთვის კარგი და აქედან გამომდინარე ძირითადად მე ვზივარ. საქართველოში როცა ვცხოვრობდი, მინიმუმ 8 კილომეტრს დავდიოდი დღეში ფეხით. ოღონდ ეს მართლა მინიმუმ არ ქონდა მნიშვნელობა იყო მზე, წვიმა, თოვლი თუ როგორი ამინდი იყო. კვირაში ორჯერ დავდიოდი ჩუაბურთსა და პილატესზე. აქ ამ ყველაფერს არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ძალიან ცხელა. პადელს თამაშობ ხოლმე გუგასთან ერთად, მაგრამ კვირაში ორჯერ ეს არის ყველაზე ისეთი მაქსიმუმი, იმიტომ რომ ძირითადად არის ანუ შენობებში არ არის ეს კორტები, კი გადახურულია, მაგრამ ეს ტენიანობა და სიცხე არის. ამიტომ ჩემი აქტივობა სპორტული პანამაში არის ბევრი რაღაცის ცდა, აბონემენტის აღება, მერე თავის დანებება, სულ ამ წრეზე ვარ, ხან ბალეტი დავიწყე და ხან ის და ხან ეს, მაგრამ ეხლა სტაბილურად რასაც ვაკეთებ, არის ყველაზე დიდი მოლი, აქ არის მულტიპლაზა. იქ მივდივარ სასეირნოდ, იმიტომ რომ გრილა და დავდივარ იოგაზე. ეს არის ჩემი სპორტული აქტივობა პანამაში და ჯერა რომ საქართველოში როცა დავბრუნდებით, ბევრად უფრო აქტიური ცხოვრების წესი მექნება. ეხლა ალბათ შევალ წყალში, აქთან არ არიან ის საშიში მედუზები, რომელიც კარიბებზე არიან და ცოტას ვიცურავებ და გავგრილდები. გასასწაული რეფლექსია, რომ ძაღლმა იცის ცურვა და არა ვიწყდება. ეხლა უკან მოდის, ვერ იტანს წყალს. ტალღები სადაც არის, ვერ იტანს, მარტო გუგას ხათრით შედის ხოლმე. აი ის პიტბული, რომელიც ხელში უჭირავთ, იწევს მაქსიმუსზე და გაკავებული იყავთ, სანამ მაქსიმუსი ნებიურობს წყნარ ოკეანეში. აი ნახეთ ტალღების ეშინი. არ უყვარს ტალღები რა ქნას. კორდობაში არ უნახავს ტალღებს. მინდა და თქვენთვის მენახებინა, როგორც ურექსი არის ჩვენთან მაგნიტური ქვიშა, აქაც ესია წყნარ ოკეანეზე, იმიტომ რომ აქ იყო ადრე ვულკანი და ვულკანისგან დანატოვარი მაგნიტური ქვიშა აქვს. ეხლა მე ცოტა ხანი ვიცურავებ, გუგა მაქსიმუს მიხედავს და მე გავაგრძელებ გადაღებას. ხო გუგ? წავედით ახლა სერფინგის დაფების ასარჩევად და პარკინგზე ვარ და მინდა და მენახებინა ეს ძველი მანქანა, რომელიც ალბათ არის ერთ-ერთი პირველი ჯიპის მოდელი სავარაუდოდ. ნუ აი როგორც უაზი მაგას ყავს. არა, კი ჯიპია უეჭველი და
ვიღაცას ყავს ესეთი დანგრეული და ნელ-ნელა აწყობს და ერთობა და იქით არის კიდე ცხვირი, თუ ხედავ. ბიძა ჩემს უყვარს ესეთი რაღაცები და მიყვარს ესეთი ადამიანები მგონია რომ ძალიან აწმყოთი ცხოვრობენ და რაღაც თავისი ჰობი და საყვარელი საქმე რო აქვთ ნაპოვნი ისე თეთრი შურით შურს. გუგა, მოგვიყევი როგორ დაანება სიგარეტის მოწევას თავი? დავიწყე ზოგადად სიგარეტის მოწევა ძალიან ადრე, კი არა და გვიან 24-25 წლის რო ვიყავი და იმდენად, პროფესიონალურად რო არანაირი სპორტით აღარ ვიყავი დაკავებული, იმდენად მომწონდა სიგარეტი, რომ ვიძახდი, რომ არადროს არ დავანებებ, თქო. თავს თქო და პანამა მარტო იმიტომ მიყვარს, მარტო მაგიტო ვარ მადლიერი ძალიან, რომ მაგ საშინელებას დავანებე თავი და ეხლა ვეღარ წარმომიდგენია რომ სიგარეტს ოდესმე მოვწევდა. ძალიან შემიწყო ხელი იმ ფაქტორმა, რომ პანამაში სიგარეტს თითქმის არავინ არ ეწევა. ძალიან ცოტა ადამიანი ეწევა სიგარეტს და რო დავიწყე აქტიურად რესტორანზე მუშაობა და ყოველდღიურად უკვე რაღაც შეხვედრები მქონდა, ვიღაცებს ვნახულობდი, ეს ადამიანები იმდენად, ვატყობდი, რომ ძალიან გაკვირვებულები მიყურებდნენ და უკვირდათ ძალიან, რომ ადამიანი, რომელიც რაღაცა ადეკვატური ხარ, რაღაც საქმიანობ და ის რომ სიგარეტს ეწევი, ძალიან ვატყობდი, რომ ძალიან უკვირდათ და არავინ არ ეწეოდა და თან ყოველდღიურად ეს დისკომფორტიც იყო რა, რომ რაღაცნაირად მიტყდებოდა, რომ გადიმოწიე, მერე შემოდი, თან ხო ხვდებით, რომ სხვა რო არ ეწევა, ის ბევრად უფრო მძაფრად და სხვანაირად გრძნობს იმ სუნს. ელენემ რაც ჩაიჭირა ჩემი აზრით გმირობა რა, ჩემთვის ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ საერთოდ ჩახსნა სასმელი და არც ერთი წუთი ალკოჰოლი არ დავულევია 2 წელია უკვე და რა შენ ამ შეგიწყო ხელი და რავი რა იმიტომ რომ საქართველოში ჩემი ნათესავები მეგობრები სოციალური ნორმაა რომ კვირაში ერთხელ ყველამ უნდა დალიოს გინდა ბებია-ბაბუასთან სახლში და გინდა მეგობრებთან ერთად თუ მიდიხარ სადმე და მეც ამ ნორმის ასე ვთქვათ ნაწილი და მატარებელი ვიყავი აქ რომ ჩამოვედი მივხვდი რომ საერთოდ ხალხი არ სვამს თან ჩვენ რო სვამთ ეგრე კი არ სვამენ თუ ვინმე სვამს 10 ბოთლი ახლა ჩვენ რესტორანში რომ მოდიან წყვილმა 1 ბოთლი თუ დალია მაგარი მსმელები არიან სულ უკვეთავენ თითო ბაკალს და მეორეზე ფიქრობენ რა და მაგ გარემო ხო ეგეც თან შაბათს და პარასკევს ხო მაგან დამანახა რომ ეს არ არის ნორმა რომ ჩვენ სულ ყოველკვირა უნდა დავლიოთ ეგ ერთი მეორე მე უკვე იყო პერიოდები რომ დიდი ხანი არ ვსვამდი და მივხვდი რომ ბევრად კარგად ვხსნებ თავს პირველ რიგში სულიერად და გონებრივად როცა დიდი ხანი არ ვსვამ და მე კვლევებიც წავიკითხე რომ ტვინისთვის საშინელება და ადამიანს თუ უყვარს თავისი ტვინი არ უნდა დალიოს ამიტომ გადავწყვიტე რომ კარგი შანსია აქ არ დამელია დამძალებელი არ მყავს არავინ გუგა მხარს უჭერს ჩემს გადაწყვეტილებას ხანდახან კი მეუბნებოდა რომ ერთი ლუდი დავლიოთ ან რაღაცა რა სიტყვაზე მაგრამ რომ მიხვდა რომ ჩემ პოზიციაზე მყარად ვარ და ეს ჩემთვის არის კარგი და კარგად ვხსნებ თავს ძალიან დიდი მხარდაჭერა მაქვს და მოკლედ ჩემ ნათესავებს და მეგობრებს მინდა უთრა ვინც საქართველოში არიან და ჩვენ ჩასვლას ელოდებიან რომ შეგვიძლია ხოლმე ჩაიზე შევიგრიბოთ ეხლა მივდივართ სერფინგის დაფის სანახავად. 2 მაღაზია მულტიპლაზაში სულ, ერთი პატარა, ერთი დიდი. ერთი არის საერთოდ ყველანაირი სპორტის აქსესუარები იყიდება და ყველაფერი იყიდება, რაც ეხება სპორტს საერთოდ. დეკატლონი, ევროპაშიც არის. მეორეს არ მახსოვს, რომ გვია ეს უნდა ვიპოვოთ. იქით არის, აი, ხო და აქ უნდა ყოფილიყო, ან იქითა იქში უნდა ყოფილიყო და წამოიხა იქი გადავიდა. უკანა ისიც მაგვიყევი ერთი. შენი მოწფინების უნარი როგორ გავარჯიშდა პანამაში.
ხო, ნუ პანამაში ეგ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თვისებაა, რაც გავამიმუშავდა, იმიტომ რომ ზოგადად ამათანხმებით საჭირო თვისებაა და აუცილებელი, რაც სამწუხაროდ მე ყველაფერში ხელს მიშლიდა ამ მოუთმენლობა და ძალოდება როგორ შეგიძლია და ხო რა, ანუ ზოგადად ბევრ შეცდომას უშვებს ადამიანი, როცა ეგ თვისება არ გააჩნია და როცა მოთმინების უნარი არ აქვს ადამიანს და აქ იმდენი ჯიშის ადამიანთან მქონდა შეხება და აქ მუშაობის დროს და ბიზნესის კეთების დროს მართლა იმ დონეზე გავამიმუშავდა ეგ თვისება, რომ აი რა ხან მგონია რომ ნერვი არ მაქვს ხოლმე მართლა ხო, ჯერ აბსოლუტურად განსხვავებული კულტურაა და მაგალითად ხანდახან არის სიტუაცია, რომ იმას კი არ ძალით კი არ აკეთებს რაღაცას. იმისი მენტალიტეტის ნაწილია. ხანდახან ძალით სხვა ტემპია ცხოვრების და აი ადამიანები ან არ აქვს მნიშვნელობა რა სფეროში მოღვაწეობენ და რა საქმით არიან დაკავებულები. ანუ საერთოდ სხვანაირი აზროვნებაა. სხვა პრინციპები. ხო, სხვა პრინციპებიც და სხვა ზოგადად რა დამოკიდებულება. ანუ აქ შეურაცხყოფა არ არის საერთოდ, რომ რაღაცა ტიპმა გადაგაგდო, ანუ ჩვენ ენაზეა გადაგაგდო, თორე რომ არ მოვიდა 3 საათზე რო გქონდათ დანიშნული შეხვედრა და გავოდინა 6 საათამდე გავოდინა. ან შემდეგ დღეს გამოჩნდა. ხო, რა? ან შემდეგ დღეს გამოჩნდა საერთოდ. ეგეთი ცხოვაფრია. ელენე გაბრაზდა, იმიტომ რომ 5 ჯერ აუყირავდა კამერა და 8 ჯერ დამაწყებინა თავიდან და მე ხო მოთმინების უნარი ლიმიტირებული ვარ. და ეხა ესე თუ ავაგდე ბარმენივით და ესე დავიჭირე, შემირიგდება. მეორეც. ხა შემირიგდა და აბა რა ხდება, სადაა? აქ არისო, რომ შეუხო. და ფინალეო. სად ხედავ, აბა? აქ იყიდება ფორდები? ხო, ეხლა გავაგზავნოთ აფისარჩევა. ნახეთ რა მომაზი მაღაზია. ყველაფერი იყიდება საერთოდ, რაც სერფინგისთვის არის საჭირო. და ვნახოთ როგორი კონსულტანტები ეყოლებათ, იმიტომ რომ ნუ პირველად დაფასყიდულ და მნიშვნელოვანია რომ სწორად მირჩიონ რაღაცები. So, tu recomendada para mí surfboard, tu recomendada. My size is 80. Or maybe 805. Sí. Cinco no tengo. Bueno, entonces ეს დიდია რაღაცა რა გუ? რაგი? ეს ღირს se 400 quadro? Sí. $400 არ არის იაფი. $400. Monkey Ocean, do you have Monkey Ocean? Monkey როგორ არის? ეგრე არის. არა, ის რო ისპანურად Monkey როგორ არის? ბრენდს ქვია ეგრე. Monkey Ocean. Compañía Monkey Ocean brand, ¿no? ¿No tengo? No. Solo ese. Wave, Ajá. Touch y Odisea, que Okay. es la verde. Oh. Verde წვანეც არის რაღაც. Can you show me? Mira? La verde. Sí. არა, მეტი დიდი არ მინდა, 85 არ მინდა. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ერთი თვის მე კიდევ უფრო სხვა level-ზე გადავალ და საკმარისი იქნება 5-6 თვე რომ ვიდგე 80-იან დაფაზე. იმ მეორე მაღაზიაშიც ხო არ ჯობს რომ ნახო? რომ იქი რა ჯერ. არა, უეჭვენ, ხვალ კიდოს რა რო. აი. ეს ისე ჯობია შენი აზრით? აუ, ერთი ზამაა, ხო? ზომა იგივეა, ხო. აი იმას ქვედა ფორმა, ქვევით რაღაც სხვანაირი, უბრალოდ.
ჩემი აზრით, ჩვენ ტრენერთან ერთად უნდა ვიქირაო უეჭველი, უნდა თვითონ ზღვაში, იმას წყალში უნდა ვცადო და ისე უნდა ის ხნა რა, ოკეი. და ზედა? ზედა საوارჩი. რა ფერია ვორჩი შენი? შავი არა რა. წყალში რამე ზღვისფერი. მე აი ეს ნახე რა მომაზიგე. ხო, კაი ფერია. თუ გეგზედა რატო უნდა გეცვას? ეს ზედა არის საჭირო იმისთვის, რომ ნუ პირველი რომ გეხეხება, ანუ ეს ხელები. დიდად არ გეხეხება, ანუ ეხლა თავიდან მაგრამ ეხეხებოდა. დღეს უკვე ამ პატარა ბორდზე მით უმეტეს ეს პრობლემა საერთოდ აღარ მქონდა, ანუ აღარ ეხება რა, ანუ აი ესენი ნახე გაცვლებული რომ ხო აი ესენი მეხებოდა შედავით, მაგრამ ამ პატარა ბორდზე აღარ უკვე. მაგრამ ნუ დაგეწובה, ანუ თვითონ შორტიც მუხლის ქვევით უნდა იყოს, იმიტომ რომ მაგრამ აი ახლა ამ პატარა ბორდზე მუხლებსაც თითქმის არ ვახებდი, ანუ არაფერს შუაში იყო. დიდ ბორდზე რომელზეც დავიწყე სწავლა, იმ ბორდზე მუხლებიც გადამეხეხა და ესენიც და რა გემივის იყო დიდი დაფა იყო ძალიან და ეს მომწონს ძალიან, მონახე რომ კი, ეგეც კაია ძალიან. ისე როდის ისერფინგებ, აი ისე, აი მალე? ბოკას დელტოროზე ძალიან მალე, ერთ 3 თვეში უკვე თუ აქ ვიქნები, თუ არა და ჩამოვალ და ოქტომბერში, გაგრას ჩემი დამატების დღეზე ოქტომბრის ბოლოს ბოკას დელტოროში ავუჩნდა. კიდე სერფინგზე იმის თქმა შემიძლია, რომ საუკეთესო საშუალება მედიტაციისთვის, განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, ვისაც წყალი უყვარს და ძალიან უხდება პანამელ ხალხს, იმიტომ რომ პანამელი ადამიანებიც 100%-ით ორიენტირებულები არიან და კონცენტრირებულები აწმყოზე, ციან როგორ მიიღონ სიამოვნება ცხოვრებისგან და შეუძლიათ რომ მოდუნდნენ 100%-ით და იყვნენ აქ და ახლა, რასაც ჩვენ ვსწავლობთ ამ ადამიანებისგან და თავიდან ძალიან უცნაური იყო, მაგრამ დღესდღეობით ხვდებით რომ უმნიშვნელოვანესია ცხოვრებაში რომ კონცენტრირდე და ორიენტირდე აწმყოზე და არ იყო შენი ფიქრებით წარსულში და მომავალში. ჩემთვის პირადად პანამაში ცხოვრება ძალიან გარდამტეხი იყო იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან შემცირდა ჩემ ცხოვრებაში მატერიალიზმი, ოღონდ არა ჯანსაღი, იმიტომ რომ საქართველოში სანამ ცხოვრობდი, ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა ჩემს გარემოს, ჩემზე, სოციუმს და რეალურად რა ნივთებით მაგალითად მე მინდოდა, ანუ კიდევ საერთოდ დღეს როგორც ვხვდები, ეს არ იყო ის ნივთები, რაც რეალურად მე მინდოდა. ეს სურვილები განპირობებული იყო ჩემი გარემოდან და აქ რაც ჩამოვედი, ბევრად უფრო ყარად ვგავარ ჩემ გადაწყვეტილებებთან იმ თვალსაზრისით, რომ რაღაც თუ მინდა, მართლა მინდა და ვთქვი, რომ ეს მე მინდა და არა მაგალითად არ ვიცი ჩემს ნათესავს, დედაჩემს, მამაჩემს, ან ჩემს მეგობარს, იმიტომ რომ ვერ ვიტყვი პირდაპირ ერეოდნად ჩემ ცხოვრებაში, თუმცა ირიბად ძალიან დიდი გავლენა მქონდა ჩემი გარემოში. როგორ ჩამეცვა, რა ჩამეცვა, საწავსულიყავი და ასე შემდეგ და პანამაში ახლა ეს თავიდან რო ჩამოვედი ვერ ვიქცენი, მაგრამ იმდენად გამთავისუფლდი იმ აზრისგან, რომ ნეტა რას ფიქრობს საზოგადოება ჩემზე, არავინ არ მიცნობს, არავინ არაფერს არ ფიქრობს და შემიძლია ვიყავ ისეთი როგორიც ვარ და ყველაზე ახლოს ჩემ თავთან ეხლა ვარ. ყოველ შემთხვევაში მე როგორიც წარმომედგინა, რომ ჩემი თავი შეიძლება და ყოფილიყო, ყველაზე ახლოს ეხლა ვარ ჩემ ბუნებრივ საწყისებთან და ძალიან გამიმარტივა აქაურობა ცხოვრება. ეს ალბათ ბევრ ქვეყანაში იქნებოდა ესე, სადაც არ ცხოვრობენ ქართველები. აქ მარტო მე და გუგა ვართ, ამიტომ ჩვენ ვაყალიბებთ აზრს ჩვენი ცხოვრების და ჩვენ შესახებ და ძალიან კარგია ეგრეთ ცხოვრება, ამიტომ ჩემგან მაგალითად ამისთვის ძალიან დიდი მადლობა
პანამას და იმედი მაქვს, რომ არასდროს არ დამავიწყდება ეს შეგრძნება, აქ რასაც მივაქცია და საქართველოშიც რომ ვიცხოვრებ, გამომყვება და ისევ ესეთი ცხოვრების სტილი მექნება. შენ რას გვეტყვი პანამის შესახებ კიდე რა მოგცა პანამა? 3 წლის თავზე მარტო იმის თქმა შემიძლია, რომ საკუთარი თავი მაპოვნინა, თუმცა პირველი წელი იყო ძალიან რთული, მეგონა რომ ეს რა საშინელი წელია. მეორე წელი იყო უფრო ნეიტრალური, ცოტა დაბნეული ვიყავი, ვერ ვხვდებოდი რა ხდება, ვინ ვარ, რა ხდება ჩემში, რა ცვლილებებია და მესამე წელს ძალიან მყარად დავდექი და მივხვდი ეს 2 წელი რა იყო ჩემ ცხოვრებაში. ასე რომ გარდამტეხი ტრანსფორმაციული და ძალიან კარგი გამოცდილება მომცა პანამამ. ფოკუსი გამისწორა, ესე ვიტყოდი. შენ? მოთმინების უნარი ვერ მე ისედაც მქონდა ყოველთვის მოთმინების უნარი. შენთან მიმართებაში შეიძლება. მოკლედ დავბრუნდით სახლში და რა შეგვიძლია ვთქვათ, რომ პანამის ძალიან მადლიერები ვართ. მე პირადად ამ ქვეყანაში შევძელი ის, რომ ყველა მომენტშოვას დავახციე თავი და დავბრუნდი სპორტში. ორი ახალი სპორტის სახეობა შევუბრუნდი, რაღაც კუთხით ფეხბურთშიც დავბრუნდი, რა თქმა უნდა, არა პროფესიონალურში, მაგრამ კვირაში მინიმუმ ერთხელ ვთამაშობ ხოლმე ფეხბურთს და სერფინგი საერთოდ არა მარტო სპორტია ჩემთვის და ბევრად მეც ნიშნავს და ზოგადად პანამა აქაური ხალხიც გვიყვარს, რა თქმა უნდა, ბუნებაც და მოკლედ ძალიან მადლიერები ვართ ამ ქვეყნის და ძალიან შეგვიყვარდა ეს ქვეყანა. შენ რა სიტყვა? მე ყველაფერში გეთანხმები და ჩვენს მაყურებლებს ვთხოვ, რომ გამოგვიწერონ, მოიწონონ ეს ვიდეო და დაგვიწერონ კომენტარები. ერთი სმაილიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მადლობა დროებით.